Dres minda visa ubro, right kom der vors nanikom gitkhrat. Modis sferoshi ganvitarebul ambebze, tuntsa unda davitsqo qvelaze mnishnelovanit im sensatsiuri ambit, rats sul randomime dghis tsin me piradat gavige. Demna gvasaliam 5 tslis mere sakutari brendi Vetmani datova. Amis shesakheb ofitsialuri ganxadeba tavdapirolat tavisma zmam Guram gvasaliam gaaketa. Man tkva rom demna midis tuntsa რა თქმა უნდა ვეტმანის ძირითადი ნიშები იქნება შენარჩუნებული და ბრენდი გააგრძელებს კვლავ თავისებურ სტილში საქმიანობას და მოღვაწეობას და დემნა კი ახალ პროექტებს მიხედავს. თუმცა რა თქმა უნდა ამ ყველაფრის შემდეგ კულუარებში დაიწერა თითქოს ძმებს შორის იყო უთანხმოება, მათ ვერ გაიზიარეს სხვადასხვა ხედვები ქონდათ განსხვავებული ბოლო პერიოდში და ამიტომ დაიშალნენ, თუმცა თავად ბრენდის წევრებმა რა თქმა უნდა ეს ცნობა უარყვეს და თქვეს რომ ეს არის ტყვილი და არ შეესაბამება სიმართლეს. დემნა გვასალია კი თვითონ აცხადებს რომ მას თავდაპირველად უბრალოდ 5 წლის წინ სანამ ის ვეტმენის გაკეთებას დაიწყებდა მოდის ინდუსტრია ცოტა მოწყენილად ეჩვენებოდა და მან გადაწყვიტა რომ გაერღვია ღობეები, საზღვრები დაერღვია და მოდა გაეხადა უფრო საინტერესო და ყველასათვის მისაღები და ხელმისაწვდომი. მე არ ვიცი ის რას გულისხმობს ხელმისაწვდომობაში, მაგრამ ფაქტია, რომ მის ჩვენებებზე არ გამოდიოდნენ მხოლოდ მოდელები, რომლებიც აკმაყოფილებდნენ სტანდარტებს და სხვადასხვა გარეგნობის ადამიანები იღებდნენ მონაწილეობას, რასაც ჩვენ აქ ერთხმად მივესალმებოდით, რადგან მოდა ნამდვილად ყველასთვის უნდა იყოს და ის არ უნდა აკმაყოფილებდეს ხოლმე. და ფასის თვალსაზრისით ხელმისაწვდომობა. ხო, აი, ალბათ არ გულისხმობდა იმიტომ, რომ საკმაოდ არა ხელმისაწვდომი არის მისი ყველა ნივთი საკუთარი კოლექციებიდან. მაგალითად, ახლა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მისი ცნობილი ჰუდები. ნამდვილად ბეტმანს აქვს რამდენიმე სხვადასხვა ესეთი ნივთი თავისი კოლექციებიდან, რაც ყოველას დაგვამახსოვრდა, რაც ჰიტური იყო სხვადასხვა სეზონებზე და დღემდე რჩება. მაგალითად, თქვენ ახლა ხედავთ ამ ჰუდებს, აქ ცვიათ ვარსკვლავებს, ვუდი გოლბერგს, რიანას თავის დაბადების დღეზე, ალბათ იმიტომ რომ წარწერა სწორედ ასეთი აქვს და დაბადების დღეზე შეიმოსა და ეს ალბათ კიდე უფრო დიდი პატივია რიანა თავის დაბადების დღეზე, რომ შენ სამოს ჩაიცვამს სელენ დიონს, კენდალ ჯენერს და რა თქმა უნდა არანაკლებ ვარსკვლავს დღესდღეობით ჩვენი ქალაქის მერს კახი კალადეს. ჩვენ ხედავთ ასევე ფასებს, აი ეს ჰუდები ღირს $800 ამ დროს თითქოს ჩვეულებრივი ესეთი დიდი ოვერსაიზ ზომის, რაც ერთ-ერთი კიდე დამახასიათებელია დემნას კოლექციებისთვის, არამხოლოდ ვეტმანში, არამედ ბალენსიაგაში ძმან შემოიტანეს ოვერსაიზ სამოსი და ასევე სხვადასხვა წარწერები. აი ქართული წარწერები, როდესაც არის სხვადასხვა სამოსი მისი, მე პირადად ძალიან მომწონს, იმიტომ რომ აცვიათ მსოფლიო ვარსკვლავებს და ქართული დამწერლობა კი განსაკუთრებული არის. აი ტანსაცმელი ვხედავთ ახლა ჩვენ ამ ხუთს და თავად ვეტმანიც ნიშნავს ტანსაცმელს, შესაბამისად ძალიან ბევრმა გაიგო ქართული სიტყვების და ქართული დამწერლობა. შემდეგი გრაფიკა თუ შეიძლება მინდა გაჩვენოთ კიდევ რამდენიმე ნივთი, რომელმაც შეცვალა ნამდვილად ამ ეტაპისთვის მოდა. DHL-ის კოლექცია იყო ერთ-ერთი პირველი კოლექცია, მან მოაწყო ოფისში იქ რაღაც სხვადასხვა მანქანები, სხვადასხვა გრაფიკები იყო DHL-ის და თქვენ ხედავთ ასევე აი მაისურს, რომელიც $660 იყირს. წინდებს ხედავთ ბოლო კოლექციიდან კი მან აი ესეთი მაისურები გააკეთა, სადაც შეცვალა სახელი, თუმცა დიდი ბრენდების ლოგოები გამოიყენა. აი ხედავთ ახლა ინტერნეტი ექსტაზი და ერთ-ერთი ბუდი შეცვალა ვეტმანით. შემდეგი, რაზეც მინდა რომ გავამახვილოთ ყურადღება, თუ შეიძლება გვაჩვენეთ. აი ეს არის წელამდე ბოტფორდები და თვით რიანა მოირგო და მას შემდეგ ძალიან ბევრ ადამიანს ეცვა აი ეს წელამდე ბოტფორდები და ესეც ვეტმანის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აქსესუარი არის, მე ვფიქრობ. ალბათ რთული ამისტარება, თუმცა რთული ალბათ თანხის გადახდა $4500 იღეს. აი ეს ყველაფერი ერთი შეხედვით რომ ვაიმე დედა ეს რა არის, ამას მე ვერ ჩავიწევ, ეს ხომ ნუ წარმოუდგენელი, ან თუნდაც ეს ხომ ჩვეულებრივი ღირს აი ესეთი თანხები და მთელი მსოფლიოს არამხოლოდ ვარსკვლავები, არამედ ის ადამიანებიც, რომლებიც შეიძლება არ უნდათ იყვნენ ძალიან ეპატაჟურები, თუმცა აქვთ საშუალება და უნდათ რომ მუდმივად იყვნენ ტრენდულები, იცმევენ აი ამ ბრენდს. შემდეგი თუ შეიძლება და
შემდეგი არის ეს წინდა ბოტასი ბეტმენის ესეთი თეთრი ფერის, თუმცა გახსოვთ ემნა გვასალიას ისე მოეწონა რომ ბალენსიაგასაც აქვს და შემდეგ უკვე ძალიან ბევრი ბრენდმა გააკეთა და ასე ვთქვათ ფეიკი მე მგონი სოფლიოში ყველაზე ბევრი არის აი ამ წინდა ბოტასის მე მგონი შანელის ჩანთებსაც გადააჭარბა ამ სპორტული ფეხსაცმლის ფეიკმა და კიდევ ერთი სპორტული ფეხსაცმელი ზოგადად ოვერსაიზებზე უკვე ვისაუბრებ ფეხსაცმელში ვაგრძელებთ იგივე ტრენდებს და ვაგრძელებ კლავ წარწერებს ფლომასტერით ფანქრებით ასევე საწერი კალმებით თითქოს დაჯღაბნილი აი ჯინსის ქურთუკებიც იყო ეს სპორტული ფეხსაცმელიც არის რკინებით გამოშვერილი ხო აი ხო ვერ ჩაიცვამდი წინა ჩეკმა ჩაიცვამდი ხო წინა ნუ გასართობად კი ჩავიცვამდი ამასვე და ასევე თქვენი ყურადღება მინდა მივაქციო წინდებსაც ხო ხედავთ როგორი წინდები აქვს ნანიკო ვერ ჩაიცმევდა ბევრი ადამიანი ვერ ჩაიცმევდა თუმცა ალბათ ურჩევნია დემნას და ზოგადად შეიძლება ურჩევნია გურამსაც და დემნასაც ჩაიცვა იმათმა ვინც იცვამს იმიტომ რომ ისეთი ფასი აქვს რომ შეიძლება შენ ძალიან გინდოდეს საკმაოდ ძვირი ღირს 600 700 და ასე შემდეგ დოლარისა და ევროს ეკვივალენტით ლარებში შემდეგი თუ შეიძლება ნახოთ შემდეგი რა არის და შემდეგი გახლავთ აი ესეთი მაისური რუსული წარწერით ახლა მე ამას ვერ წავიკითხავ და არ ვიცი ხოთა შორი ხშირად მის წავიკითხე ზამაკი ხო წავიკითხე მის კოლექციებში მაღლაც წამეკითხა ქართულ ასოებთან ერთად არის რუსული ასოები და ანტირუსული პროპაგანდაც იგრძნობა მის კოლექციებში იმიტომ რომ ასეთი წარწერებით ყოფილა შემდეგ რუსეთის დროშები და კიდევ ერთხელ შეგვიძლია ვთქვა რუსები ოკუპანტია დემნაც ალბათ გვერდს და იმიტომ რომ თვითონაც გამოვლილი აქვს ის საშინელი ომი რაც საქართველოში იყო და აი ეს boots ასე ვთქვათ შუზები რომელიც კვლავ აქტუალურია რა მაგარია ეს არ ქონდა აი ეს ქუსლები ქონდა ნახე მაგრამ მეტყობა ვერ მიაქციეს სათანადო ყურადღებას სამხებელები დიახ ეს საწერი მარკერი ფლომასტერი ასევე ეიფელის კოშკზე შეაყენა ნახევარი მსოფლიო და ასევე ეს რაღაცა მაშინები კი, ფარები არის მანქანის. თუმცა ყველაზე პოპულარული აქედან მაინც სხვათაშორი დარჩა სანთებელები, სხვადასხვა ფერები. თარო დადიხარინთება? არა, არ ინთება, მაგრამ გუსლი არის სანთებელის. აი, ასეთი ტენდენციები დანერგა დემნა გვასალიამ ვეტმანში. ის ამბობს, რომ ამ ბრენდისთვის ის გახლავთ დიზაინერი, ინოვატორი, ასევე კონცეპტუალისტი და ამჯერად დაუთმობს სხვებს თავის ბრენდს და თვითონ შეეჭიდება ახალ პროექტებს თვითონაც იმეორებს ამას რომ თავისთავად ამოწურა. თუმცა ბალენსიაგაში ბუნებრივი არ რჩება და ძალიან მალე ახალ კოლექციის ჩვენებასაც ვიხილავთ. ყველა ჩვენება რომელიც ბოლო სეზონებზე მან ჩაატარა, ჩვენ თითქმის ყველა აქ განვიხილეთ, ყველა იყო საინტერესო თავისი ლოკაციით, თავისი მოსაწვევებით, თავისი შინაარსით, მოდელებით. ქართველი მოდელები უკვე რამდენიმე სეზონი აქტიურად გამოდიან მის ჩვენებებზე, რაც ასევე ძალიან გვხარია, მაგრამ მინდა გამოვარჩიო დასასრულს აი ეს ჩვენება, რომელიც გაიმართა 2019 წლის გაზაფხულზე პარიზში და ეძღვნებოდა მთლიანად სოხუმს. სკამებიც კი იყო 90-იანი წლების, ну, საქართველოსდან. და მის კოლექციებში ყოველთვის იგრძნობა. ჩვენ ქართველები ალბათ განსაკუთრებულად ვკითხულობთ 90-იან წლებს, აფხაზეთის ომს, ასევე დევნილების იმ რთულ პერიოდს და იმ რთულ ცხოვრებას პირობებს, რაც მათ გამოიარეს და დემნა გვასალია ყოველთვის აღნიშნავს ამას და აი ეს არის სოხუმის ის ბოლო სოხუმის ჩვენება, რომელიც 2019 წლის გაზაფხულზე გამართა და შეხოთეშორის მინდა დავამატო, რომ ბევრი თავისი ახლობელი ადამიანი, თავისი თანამოქალაქე დემნამ თავად დაპატიჟა პარიზში და ყოველას აჩვენა ეს თავისი, ალბათ ფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი კოლექცია და აქაც ხედავთ ქართული წარწერებით. მომწონს. მოკლედ ასეთი ყო ის სენსაციური ამბავი რაც მინდოდა, რაზეც მინდოდა მესაუბროდა თქვენთვის მომეთხრო